დღეს 17 საათზე საქართველოს ეროვნული მუზეუმის აუდიტორიაში გაიმართება ლექცია თემაზე, როგორ იქმნება ეროვნული იდენტობა მსოფლიო მუზეუმებში. აღნიშნულ ლექციას წაიკითხავს კემბრიჯის უნივერსიტეტის მაგისტრანტი თეკლა იაშაღაშვილი, რომელიც ახლა ჩვენთან გადაცემაში სტუმრად გახლავთ. თეკლა, დიდი მადლობა მოგწანებისთვის. ველით საინტერესო ინფორმაციას ლექციიდან, როგორც ვიცი, ლუვრის თემის ირგვლივ ვიტრიალებთ დღევანდელ ღონისძიებაზე. მოდით დავიწყოთ საუბარი ამ საკმაოდ საინტერესო ლექციის შესახებ. დიახ, ლექცია იქნება იმაზე, თუ როგორ იქნება ნარატივები მსოფლიო მუზეუმებში. ლუვრი ამის ერთ-ერთი კონკრეტული მაგალითია. მე მაინტერესებს იქიდან გამომდინარე, რომ დღესდღეობით ჩვენ მუზეუმს უყვართ როგორც ძირითადად ინფორმაციულ დაწესებულებებს, არის რამდენიმე კვლევა ჩატარებული, რომელმაც ანახა, რომ მუზეუმებს ხალხი ენდობა როგორც ასე ვთქვათ ობიექტური ცოდნის წყაროს, ობიექტური ინფორმაციის წყაროს. და ასე ვთქვათ, ჩვენ ბევრმა არ იცის და ჩვენ გვავიწყდება ის, რომ მე-18 საუკუნეში, როდესაც მუზეუმები შეიქმნა, ისინი შეიქმნა როგორც ასე ვთქვათ, პოლიტიკური დაწესებულებები. მათ ჰქონდათ იდეოლოგიური როლი. მე ზუსტად ამაში ვარ დაინტერესებული, ანუ როგორ რა ტიპის იდეოლოგიურ როლს ასრულებენ მუზეუმები დღეს საზოგადოებაში და საზოგადოებისთვის. იქნება თუ არა გარკვეული ნარატივები, კონკრეტულად ამ შემთხვევაში ლუვრში და ეს ნარატივები ქმნის თუ არა რაიმე ტიპის იდენტობას, ეროვნულ იდენტობას, ანუ როგორ ხატავს ლუვრის, კონკრეტულად ლუვრის ტექსტების მიერ წარმოქმნილი ნარატივები საფრანგეთის იდენტობას, ისტორიულ იდენტობას, ისევე როგორც მის იდენტობას დღესდღეობით, დღევანდელ, ასე ვთქვათ, თანამედროვე გლობალურ კონტექსტში და სხვადასხვა კულტურებთან მიმართებაში. აი ეს კითხვები, რომლებიც თქვენ დასვით აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით, აი კვლევის პროცესში იპოვეთ პასუხები მათზე. დიახ, რა თქმა უნდა. ასე ვთქვათ, ზოგი კითხვა იყო ცოტა უფრო ფართო კითხვა. მაგალითად, როდესაც ვლაპარაკობთ იმაზე, შეიძლება თუ არა მუზეუმი იყოს საერთოდ არადისკურსიული, ანუ არის ერთ-ერთი კურატორი ჯეიმს კუნო, რომელიც თვლის, რომ მუზეუმი, მსოფლიო მუზეუმი, როგორც არის დაუშვათ ლუვრი ან ბრიტიშ მუზეუმი, მისი მთავარი მიზანი არის გამოფინოს, უბრალოდ ხელმისაწვდომი გახადოს სხვადასხვა ობიექტები და კოლექციები ხალხისთვის. მისი აზრით, მთავარი მუზეუმში არის ობიექტი. და ადამიანი, რომელიც შედის მუზეუმში და ათვალიერებს მუზეუმის კოლექციას, თავისით ქმნის ინდივიდუალურ ნარატივს. აქედან გამომდინარე ის თვლის, რომ შეუძლებელია, რომ მუზეუმში იქნებოდეს ერთი, ასე ვთქვათ, ყოვლის მომცველი იდეოლოგია ან ნარატივი. და ის ანუ უფრო შორს მიდის ამას, რომ საერთოდ მუზეუმები, დღევანდელი მუზეუმები არანაირად არ არის ნარატიული, არ არის დისკურსიული. მთელ ასე ვთქვათ, ძალაუფლებას ის ანიჭებს ადამიანს, რომელიც მიდის ობიექტის ან ექსპონატის სანახავად. არსებობენ ასევე მეცნიერები და სოციოლოგები, რომლებიც თვლიან, რომ არა, შეუძლებელია, რომ სოციალურ კულტურულ დაწესებულებაში არ იქნებოდეს რამე ტიპის ნარატივი. აი ამ ორი კითხვი, ანუ ეს კითხვა, რომ შეიძლება თუ არა მუზეუმი იყოს დისკურსიული, ეს ფართო კითხვა არის. რა თქმა უნდა, ლუვრი არის ერთი მაგალითი და მე ამ შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ არა, ლუვრის შემთხვევაში ლუვრი არის ძალიან დისკურსიული მუზეუმი. აქ იქნება არა მხოლოდ ერთი ნარატივი, არამედ რამდენიმე ნარატივების ჯაჭვი საფრანგეთზე, ისევე როგორც მსოფლიოზე და კონკრეტულად სხვადასხვა კულტურებზე. და ესეთი ფართო კითხვა არის, რომ ერთი მუზეუმით ამას ვერ გავცემთ ჩვენ პასუხს. რა თქმა უნდა, ეს ჩემი კვლევა ამ შემთხვევაში იყო კონცენტრირებული ერთ-ერთ მსოფლიო მუზეუმზე, მაგრამ გვაქვს სხვადასხვა ტიპის მუზეუმები. ლუვრი არის უფრო ხელოვნების, შეიძლება ეთნოგრაფიული მუზეუმის, მაგრამ ძირითადად ხელოვნების მუზეუმია. ეს კითხვა როგორ რა პასუხი ექნება ამ კითხვას დაუშვათ იგივე მეცნიერების მუზეუმში, ან დაუშვათ ხელოვნების, ან სხვა ტიპის მუზეუმებში. ეს უკვე შემდეგი კვლევების საკითხია, ასე ვთქვათ. თეკლა, მოდი მოვუწოდოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს გადაცემაში მონაწილეობისკენ. დარწმუნებული ვარ, რომ მუზეუმებს ძალიან ბევრი მათგანი სტუმრობს და საკუთარი შეხედულება ექნება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, განსაკუთრებით იმ კუთხით, რომ ქმნის თუ არა ეროვნულ იდენტობას, თუნდაც ჩვენი ქართული მუზეუმები. სტუდიის ტელეფონის ნომრები შეგახსენებთ 240 91 92 240 92 ბუნებრივად იმ პრობლემებსაც შეგვიძლია საუბარი, რომლებსაც ადამიანები მუზეუმებში აწყდებიან. ეს რაც შეეხებოდა ლუვრის მუზეუმის მაგალითს, თეკლა, თუ გქონდათ შედარების საშუალება სხვა ქვეყნების წამყვან მუზეუმებთან მიმართებაში და შემდეგ გადმოვინაცვლოთ სასაუბროთ უკვე საქართველოს მუზეუმებთან დაკავშირებით, ბუნებრივია, რომ ალბათ თქვენ კვლევაში ჩვენი ინფორმაციაც გამოსადეგი იქნებოდა ჩვენი ქვეყნის მუზეუმების შესახებ. სადიპლომო ამ ერთი წლის განმავლობაში სადიპლომო ნაშრომის რომ წერდი, ამ შემთხვევაში არ მომეცეთ თან კვლევაში იმის საშუალება, რომ შემედარებინა ორი მუზეუმი ერთმანეთთან. მაგრამ როდესაც ვისყებდი ამ თემას, თავდაპირველად იყო ის იდეა, რომ ხომ არ შევადარო დავუშვათ იგივე უფიცი, რომელიც არის ფლორენციაში, ლუვრს. და ეს შედარება იქნა წამოვიდა, რომ აი დავუშვათ უფიცში რომ შეხვალთ და რომ ათვალიერებთ უფიცის, იქნება იმ შთაბეჭდილება, რომ ხარ ფლორენციაში. ეს მუზეუმი არის ძალიან ურბანული თავისი მიდგომით. არანაირად არ გელაპარაკება დავუშვათ იტალიაზე, არ გელაპარაკება მსოფლიოზე, გელაპარაკება ფლორენციაზე. ანუ აი ეს
ასე city state ის იდენტობა, რომელიც ფლორენციას ჰქონდა ისტორიულად, ჯერ კიდევ იქ არის და აქედან გამომდინარე ის ძალიან დიდ კონტრასტს ქმნის ლუვრთან, რომელიც იყო იმპერიული მუზეუმი და დღესაც ლუვრში იქნება იმპერიული ნარატივები. ანუ ორი ძალიან განსხვავებული მუზეუმია, რომელშიც იქნება ორივეში იდენტობა, მაგრამ განსხვავებული იდენტობები იქნება. და მინდოდა რომ შემედარებინა ეს ორი, მაგრამ სამწუხაროდ იქიდან გამომდინარე რომ შეწყვეტილი დრო იყო და ეს იყო საბოლოო ჯამში მაინც სადიპლომო ნაშრომი. არ მომეცა ამის შანსი. მაგრამ აი კემბრიჯში ახლა სამაგისტრო ნაშრომში უკვე ვაპირებ რომ შევადარო ერთმანეთს. არა უსიცი და ლუვრი როგორც თავიდან ვაპირებდი, მაგრამ ბრიტანული მუზეუმი და ლუვრი. და ვფიქრობ რომ ეს საინტერესო შედარება იქნება, იქიდან გამომდინარე რომ ეს ორი მუზეუმი ძალიან სხვადასხვანაირი იდეოლოგიით დაარსდა. ლუვრი რომ დაარსდა ეს უნდა ყოფილიყო საფრანგეთის რესპუბლიკის სიმბოლო. ახალჩამოყალიბებული საფრანგეთის რესპუბლიკის სიმბოლო და ლუვრის დაარსება იყო ძალიან დიდი განცხადება. ის განცხადება რომ ეს კოლექციები რომლებიც ეკუთვნოდათ მეფეებს ახლა გახდა ხალხის კოლექცია, ანუ ძველი რეჟიმის ახლით შესვლის ამაში მდგომარეობს ლუვრის განსაკუთრებულობა და რომ ყოველთვის აქტუალური თემა. მე ამიტომ დამაინტერესა. იმიტომ რომ ლუვრი ფაქტობრივად პირველი მუზეუმი არის, ის პირველი მუზეუმია იმ სახით, რომელიც სახითაც ჩვენ დღეს ვიცნობთ მუზეუმებს. და გარდა ამისა ბრენდი არის ლუვრი, რაღაც და ძალიან პატივცემული არის და ცნობილი არის და ჩვენ ასე ვთქვათ, ექსპერტიზა აქვს მოპოვებული იმაზე, რასაც გამოფენს. ამიტომ აი ეს ზუსტად ის ფაქტორი, რომ ხალხი ენდობა მუზეუმს და არ თვლით საჭიროდ რომ ასე ვთქვათ, კრიტიკულად მიუდგეთ იმ ინფორმაციასაც მუზეუმი გვაძლევს. მე ვფიქრობ, რომ ლუვრის შემთხვევაში კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი ლუვრი არის რაღაც ისეთი, რასაც ჩვენ ვერ გავბედავთ, რომ ასე ვთქვათ, შევედავთ. და ბრიტანული მუზეუმი მეორე მხრივ დაარსდა ჰანს სლოანმა, ვინც დაარსდა, ვინც დაუტოვა თავისი კოლექციები ბრიტანულ ხალხს, დაარსდა ძალიან განმანათლებლური, ასე ვთქვათ, იდეოლოგიით, რომ მას უნდოდა რომ ეს თავისი კოლექცია ხელმისაწვდომი ყოფილიყო ყველასთვის. ანუ აქ იმდენადასი ნაციონალური მოტივები არ გვაქვს, მაგრამ მეორე მხრივ ბრიტანული მუზეუმი საინტერესოა კიდევ იმიტომ, რომ ვინც ნაყოფია, ყველა დამეთანხმება, რომ შედიხარ ბრიტანული ფაქტობრივად არაფერი არ არის. სულ სხვადასხვა კულტურების მემკვიდრეობა. და ანუ რო შევადაროთ რა იქნება ლუვრში, როგორ ნარატივი იქნება ლუვრში ბრიტანეთის მუზეუმის ნარატივს. მე ვფიქრობ, რომ საინტერესო შედეგს გამოიღებს. კი ბატონო, საკმაოდ კონტრასტულიც იქნება ალბათ ანალიზი. საინტერესო იქნება განსხვავ თუ არა მათმა დაარსების იდეოლოგიამ და ნუ შემდეგმა ისტორიამ ის სახე რა სახეც მათ დღეს აქვთ მიღებული. თეკლა, თქვენ აღნიშნეთ კრიტიკული მიდგომა. რა უნდა მოვთხოვოთ მუზეუმებს? ეს ძალიან საინტერესო კითხვა არის და როდესაც წერდი ამ ჩემ სადიპლომო ნაშრომს, სულ ასე ვთქვათ, ჩემ თავთან ბრძოლაში ვიყავი, რომ ანუ კი ვაკრიტიკებ ფაქტიურად ვაკრიტიკებ რა, შევისწავლი მუზეუმს იმ სახით, როგორც დღეს არის და შეიძლება იქ არის რაღაც არა კრიტიკა, მაგრამ ასე ვთქვათ, ალტერნატიული შეხედვა მუზეუმის თვის და რა უნდა მოვთხოვოთ ჩვენ მუზეუმებს? საერთოდ ხალხი ზოგადად თვლის, რომ მუზეუმი უნდა იყოს კონსერვაციის და პრეზერვაციის ადგილი, ისევე როგორც მუზეუმმა უნდა მოაწყონ გამოფენები და კიდევ ერთი რამ, რასაც თვლიან მუზეუმისაც ვთქვათ, მიზნად არის, რომ მათ მუზეუმმა შექმნან ფაქტიური ცოდნა. რომ განავრცონ ცოდნა საზოგადოებისთვის. მე ვფიქრობ, რომ რა უნდა მოვთხოვოთ იმდენად არა, მაგრამ უბრალოდ ჩვენ ეს კვლევაც იმიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიცოდეთ, რას ვნახულობთ მუზეუმში. და აი ეს ნდობის მომენტი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვენდობით ამ მუზეუმს, როგორც ინფორმაციის წყაროს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, რომ მუზეუმები ასევე არიან იდეოლოგიური დაწესებულებები და ეს მუზეუმების იდეოლოგიური როლი მეცნიერულ ლიტერატურაშიც და ნუ რა თქმა უნდა ხალხის საზოგადოების შორის თითქოს დაიკარგა. არ არის საკმარისი კვლევები, არ არის მუზეუმების საკმარისად შესწავლილი. მე რომ ვატარებდი ამ ჩემს სადიპლომო ნაშრომს, ეს ერთ-ერთი სირთულე იყო. ვერ პოულობდი იმ ლიტერატურას, რომელიც პირდაპირ პასუხობდა, ასე ვთქვათ, ჩემს კითხვებს, რომელიც მე მქონდა ლუვრთან დაკავშირებით და ძალიან გამიჭირდა, ასე ვთქვათ, ამოკრეფა ინფორმაციის, რომელიც დამეხმარებოდა უკვე შემდეგ ჩამეტარებინა ეს კვლევა. და მე ვფიქრობ, რომ ამიტომ არის ეს კვლევების ჩატარება მნიშვნელოვანი, რომ უბრალოდ ინტერესი გავაჩინოთ მუზეუმის როლზე საზოგადოებაში და ავხსნათ მუზეუმი რა პოტენციალი აქვს მუზეუმს დასწავლებით. და აქედან გამომდინარე უკვე შეგვიძლია მისი მომავალი მიზნებიც განსაზღვროთ და ასე ვთქვათ, შევიცნოთ ის ასე ვთქვათ, როლი, რომელსაც მუზეუმს შეუძლია შეასრულოს საზოგადოებისთვის უკვე დღესდღეობით და მომავალში. თეკლა, როგორ ფიქრობთ, რა იდეოლოგიური როლი აქვთ საქართველოს მუზეუმებს და რამდენად სრულყოფილ ინფორმაციას იძლევიან ჩვენი ისტორიის და კულტურის შესახებ? ამას ვკითხულობ იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ ხომ მსოფლიოს ცნობილი მუზეუმები დაასახელეთ, სადაც ყოველწლიურად, ყოველ სეზონზე, ყოველდღიურად უამრავი დამთვალიერებელია. ეს რა თქმა უნდა მისი მასშტაბებიდან და ყველა იმ ექსპონატიდან გამომდინარე
გამომდინარეა, რომლებიც იქ იყრიან თავს, თუმცა არანაკლებ საინტერესო ექსპონატები გვხვდება ხო ჩვენს მუზეუმებში, მაგრამ ასეთი რიგების სიმრავლეს და სიუხვეს ვერ ვხედავთ. ყოველ შემთხვევაში ეს არის ხოლმე პერიოდულად, თუ კი რაღაც ექსკურსიები ეწყობა სკოლებიდან და ტურისტები თავისთავად გსტუმრობენ. არ არის ჩვენთვის საინტერესო ქართველებისთვის მუზეუმში სიარული თუ ის ექსპონატები არ გვაკმაყოფილებს, რომლებიც იქ გვხვდება. ბოლო ერთ თვის განმავლობაში მე სტაჟირება გავიარე მუზეუმში და მინდა გითხრათ, რომ პირიქით მე ძალიან მოხარული ვიყავი, რომ ხედავდი, რომ ხალხი მოდიოდა. ძალიან ბევრი უცხოელი მოდის მუზეუმში, ქართველებიც მოდიან. ანუ მე ვთვლი, რომ ჩვენმა მუზეუმმა დიდი პროგრესი განიცადა. გამოფენები არის შესანიშნავად მოწყობილი, ძალიან დიდი ინფორმაციას იღებ, როდესაც შედიხარ მუზეუმში. და რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია და ეს ნარატივები, რომლებიც ჩვენ მუზეუმში იქმნება, არის, ასე ვთქვათ, ამ ნარატივებშიც შეიგრძნობა ქართული იდენტობა, ანუ ის იდენტობა, რომელიც ჩვენი ისტორიიდან გამომდინარე გვაქვს. და მე ვთვლი, რომ მე მომწონს ჩვენი მუზეუმი. ჩვენი მუზეუმი არის ძალიან განსხვავებული ყველა იმ მუზეუმისგან, რომელიც მე მაქვს ჩემი თვალით ნანახი და რომელზეც მაქვს ასევე წაკითხული. აი რა არის ეს განსხვავება? ნუ ჩვენ მუზეუმში, როგორც იცით, ძალიან ბევრი რეგიონალური მუზეუმი იხსნება და ეს არის ჩვენ არ გვაქვს ერთი ცენტრალური მუზეუმი, ასე რა თქმა უნდა ჯანაშია არის ჩვენი ცენტრალური მუზეუმი, მაგრამ ჩვენი მუზეუმი არის დაქსაქსული საქართველოში და თითოეული ეს მუზეუმი იქნება სვანეთის მუზეუმი, ახლა დეკემბრიჯში ხდება ბოლნისში ძალიან მაგარი მუზეუმი. ეს რეგიონალური მუზეუმები ყვებიან საქართველოს ისტორიას რეგიონალურ კონტექსტში. ანუ თითოეულ მუზეუმში შეგიძლია შეხვიდეთ დაინახო საქართველოს ცოტა უფრო განსხვავებული მხრიდან. საქართველოს ისტორია დაწყებული 1000 წლეულების წინ დამთავრებული ყველაზე ახლო წარსულით. და საინტერესო ზუსტად ამიტომ, რომ ბევრ ადგილას იქნება საქართველოს ისტორია, ოღონდ ძალიან ცოტა ოდნავ უფრო განსხვავებული კუთხით, აი ოდნავ უფრო რეგიონალური ისტორიის კონტექსტში. და ძალიან მაინტერესებს როგორ განვითარდება, ეს თქმა უნდა განვითარების პროცესში არის და ძალიან მაინტერესებს მომავალ წლებში როგორ განვითარდება საქართველოს მუზეუმების სერი და იმედი მაქვს, რომ ერთ-ერთი კვლევის საგანი ალბათ იქნება საქართველოს მუზეუმები, რომელიმე მუზეუმი შეგვიძლია დავასახელოთ საქართველოსდან, რომელმაც თქვენზე რაღაც განსაკუთრებული საბჭოთლება მოახდინა. ძალიან დიდი საბჭოთლება მოახდინა ჩემზე ჯანაშიას მუზეუმში, ოკუპაციის მუზეუმის გამოფენამ. ძალიან დიდი ემოციური გავლენა იქონია მან ჩემზე, იმიტომ რომ ყველამ ვიცით ჩვენ საბჭოთა საქართველოს ისტორია, მაგრამ ამის დანახვა ამ ისეთ გარემოში, როგორი გარემოც არის იქ შექმნილი, და ამ ექსპონატების დანახვა, ამ წერილების დანახვა ძალიან ემოციური იყო ჩემთვის. და ეს რა თქმა უნდა იმისკენ მიგვიცითებს, რამდენ დიდი მნიშვნელობა აქვს გარემოს. და იმ მესიჯს, რომელიც გადმოიცემა მუზეუმში, არა მხოლოდ ტექსტებით, არამედ იმით, როგორ არის მოწყობილი გარემო, როგორ არის კონკრეტული ექსპონატი განათებული, ან საით მიყავხარ გამოფენას, ანუ საით გივიწყებ, საიდან დაიწყო გამოფენა, საიდან დაამთავრო. ძალიან მაგარი გამოფენა არის და ვისაც არ გინახავთ ჯერჯერობით, გირჩევთ, რომ მიხვიდეთ და ნახოთ. კი ბატონო, თქვენ რაღაც ტექნიკური დეტალები აღნიშნეთ და მე როგორც თანამედროვე ტექნოლოგიების გულშემატკივ ვარ, მინდა გკითხოთ, ჩვენი მუზეუმებში მეტნაკლებად არის უკვე ინტეგრირებული ეს ყველაფერი, მაგრამ აი მსოფლიო მუზეუმში თანამედროვე ტექნოლოგიები რამდენად გამოიყენება სწორედ აი იმ ყველაფრის აღსაქმელად, რაც იმ კონკრეტული გეოგრაფიული ადგილის თუ ისტორიის ხელოვნების სპეციფიკის ხაზგასმას ემსახურება. ისიც მუზეუმს გააჩნია და რა თქმა უნდა გააჩნია იმას, სად არის ეს მუზეუმი. დავუშვათ, ევროპული მუზეუმი ცოტა განსხვავდება ამერიკული მუზეუმებისგან. ძირითადად ეს ტექნოლოგიები, ეს მონიტორები და ასე შემდეგ. ეს რაღაცები მე უფრო ამერიკული მუზეუმები უფრო მეტი მაქვს ნახი და ასეთ მუზეუმებში ხდება უფრო იმ სამეცნიერო მუზეუმებში უფრო ხდება. ან ნატურალური ისტორიის მუზეუმებში, სადაც უფრო ასე ვთქვათ სამეცნიერო კვლევებზე რაც არის, გამოფენები რაც არის სამეცნიერო კვლევებზე, მაშინ უფრო ხდება ესეთი მონიტორები, სადაც ინტერაქტიული რუკები, ან ინტერაქტიული თამაშებია, რომ თვალსაჩინოებას მეტი დიახ, და ხელოვნების მუზეუმებში ნაკლებად მინახავს ესეთი აი უფრო ინტერაქტიული ტექნოლოგიები გამოყენებული. თეკლა, მსმენელი გვეკავშირდება, მოვისმინოთ მას, დილა მშვიდობისა. გამარჯობათ. გისმენთ. თუ შეიძლება ჩემი აზრი მინდა გითხრათ ჩვენი მუზეუმების შესახებ. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი იქნებოდა მეტი რეკლამა და მეტი აქტივობა მუზეუმების მხრიდან. არც თვითონ არ ცდილობდნენ, არც რადიო ტელევიზია არ ცდილობს, რომ აი თუნდაც მისამართები შეახსენონ ყოველთვის, იმიტომ ზოგმა არ იცის, ზოგს დაავიწყდა. ესე არ არის, რომ იმან იცის და მოვა, რაღაც აი ესე იგრძნობა ხოლმე. მეორე მხრივ მე ძალიან მიყვარს მუზეუმებში
სიარული და როდესაც მივდივარ მუზეუმებში, აი ძალიან არ მომწონს ხალხისადმი მათი დამოკიდებულება. თუნდაც ერთი არასერიოზული ადამიანი თუ გამოერევა იმ მუზეუმში და ესეთი კეთილგანწყობილი არ არის, აი იმ მუზეუმში სურვილი მეკარგება რომ მეორეჯერ მივიდე. ეს ერთი და კიდე აი ძალიან კარგი იქნება თუ მეტი აქტივობები ექნებათ, რომ უფრო გამოაცოცხლონ თავიანთი მუზეუმები. აი ეს არის ჩემი შენიშვნები. დიდი მადლობა. კი ბატონო, მადლობა თქვენი ზარისთვის და ბოლოს აუცილებლად გავამახვილოთ ყურადღება ღონისძიების შესახებ. დღეს აღნიშნეთ რომ გაიმართება საღამოს არა 17 საათზე. როგორი ფორმატი ექნება ღონისძიებას? ერთი გასაგებია რომ თქვენ ლექციას წაიკითხავთ თქვენი კვლევის მიხედვით, თუ ექნება კითხვა-პასუხის რეჟიმი დასწრეს საზოგადოებასთან. რა თქმა უნდა, მე წარმოვიდგენ ჩემს სადიპლომო ნაშრომს, იქნება ასე პრეზენტაცია ჩემს სადიპლომო ნაშრომის, ამის განმავლობაში გავაცნობ მე საზოგადოებას იმ ლიტერატურას, რომელმაც ასე ვთქვათ, განსაზღვრა ჩემი მეთოდოლოგია, რეზულტატებს რა თქმა უნდა ჩემი კვლევის და ამ პრეზენტაციის მერე რა თქმა უნდა საზოგადოებას ექნება იმის საშუალება, რომ დამისვას კითხვები. ძალიან კარგი, იმედი მაქვს, რომ ჩვენი მსმენელი და მაყურებელი აუცილებლად გესტუმრება და უფრო მეტ ინფორმაციას შეიტყობს, ვიდრე ჩვენმა საეთეროდ რომ მოგცა მასე ყურადღების გამახვილების საშუალება და მისამართი ახსენა ჩვენმა მსმენელმა და აუცილებლად ვთქვათ, რომ ანტონ ფურცელაძის ქუჩა ნომერ 1-ში საქართველოს ეროვნული მუზეუმის აუდიტორიაში შედგება ლექცია სახელწოდებით ლუვრის ნარატივები, როგორ იქმნება ეროვნული იდენტობა მსოფლიოს მუზეუმში. ჩვენი გადაცემის სტუმარი თეკლა იაშაღაშვილი გახდათ, კემბრიჯის უნივერსიტეტის მაგისტრანტი და აქვე ვთქვათ, რაზე სწავლობთ თეკლა? სოციოლოგიაზე. სოციოლოგია იყო ჩემი ერთ-ერთი ორი ფაკულტეტი დაამთავრე კოლეჯი და ერთ-ერთი იყო სოციოლოგია და გადავწყვიტე სოციოლოგიას გავყოლოდი. ამ კვლევიდან გამომდინარე, იმდენ ჩამისწრი ამ კვლევამ, რომ გადავწყვიტე გამაგრძელებინა. ძალიან კარგი, მე გისურვებთ ბევრ წარმატებას, ხშირად გელოდებით ჩვენთან სტუდიაში, იმიტომ რომ საინტერესო თემებზე მუშაობ და ამ საინტერესო მიწოდება მსმენელისა და მაყურებლისთვის ჩვენთვისაც დიდი სიამოვნება.